მომართან ერთად გავაგზავნოთ საუბარი დეკანოზ სპირიდონსკი ფურიშვილია გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით მამაო, მადლობა ჩართვისთვის. მერთო მშვიდობა მოგცეთ, გარდაცო და გაგახარტო პალმა. მამაო, საუბარი დავიწყოთ ოჯახის წინააღმდეგ მიმართული პოლიტიკებით. LGBT პროპაგანდაც ამის შემადგენელი ნაწილია, მაგრამ ჩვენ დავიწყოთ საუბარი ოჯახური ძალადობის კანონით, რომელიც ასევე გასაუქმებელია და იუვენალური იუსტიციით. Ანუ ოჯახებს ანგრევენ, მამებს იჭერენ, მერე იმ ოჯახს საერთოდ რა ფინანსური შემოსავლები აქვს, ამას არავინ არ კითხულობს, იმ ბავშვებს ვინ პატრონობს საერთოდ და მერე შემდეგი ეტაპია ბავშვებიც უნდა გაიყვანონ ოჯახებიდან. ანუ თუ ჩვენ LGBT პროპაგანდის ამკრძალავ კანონზე ვსაუბრობთ, უნდა ვისაუბროთ აი ამ სიმახინჯეებზეც, რასაც ქართულ ხალხს და ქართულ ოჯახებს უკეთებენ. მოდით აი ამ პრობლემაზე დავიწყოთ საუბარი, როგორც ასეთზე. ეს რა დონის დიდი გამოწვევაა და ჩვენ დღეს რისთვის ვიბრძვით? რას ნიშნავს ქართული ოჯახი და მისი მთლიანობის შენარჩუნება რა ამოცანაა? მერთო მშვიდობა მოგცეთ. თვითონ ის ფაქტი შემოგვიფასებო, რომ თან პარალელურ რეჟიმში ერთი და იგივე ძალები თან ახდენენ ლგბტ პროპაგანდას და თან იგივე ძალები ახდენენ ეწევიან ოჯახის წინააღმდეგ მიზანმიმართულ კარგად გაფრილ ომს, ეს არ არის ჩვეულებრივი ამბავი, ეს რელიგიური კუთხით რო ვთქვათ, ეს არის ბრძოლა კაცობრიობის წინააღმდეგ. როგორც ეს საეკლესიო სწავლება არის, ეშმაკი არის, ებრძვის კაცობრიობას, ანუ ღვთის ქმნილებას ებრძვის, ვერაფერს აკლებს ღმერთს და ცდილობს და ახცევს კიდეს გარკვეული პროცენტით მიზანს, რომ ღვთის ქმნილებას ადამიანს სანადგურებს, მის სულს იკლობს. ეს ერთმანეთი ცალ-ცალკე არ შეიძლება საკითხი განვიხილოთ, ლგბტ პროპაგანდა და ოჯახის წინააღმდეგ ბრძოლა. ეს ერთი ბრძოლის ორი მთა არის, ორი გზა არის. ლგბტ პროპაგანდა ნიშნავს იმას, რომ ადამიანის ცნობიერება გარყვან და გაათავსიოს. ხოლო ოჯახის ინსტიტუტი, რაც ეხლა ალექსანდრე ძალებდა, შეუძლებელია ოჯახი ისე იყოს, რომ თქვა ხმამაღლა რაღაც არ თქვა და არ გაბრაზდე და მე როგადის, რომ ან ქვარიეუნება შენდობა ცოცო გადავაჭარბე, შემოგვიფასო, ან თოლიეუნება რომ მე ვიყავი არასოდეს და ასე შემდგო. ადამიანი ხო შეუძლებელი არ არის, ადამიანის სუსტი არსება, როგორც ეხლა აღნიშნა ალექსანდრე, აბსოლუტურად მეთანხმები. სუსტი არსება და ჩვენც ასევე ვიწევს ხოლმე ხალხის აწევა, ხან რაღაც სიტყვაკის დაქცევა და მე და ჩვენი ქრისტიანობა და ჩვენი ქრისტესმიანი ცხოვრება ისა ერთმანეთის შენდობა რო შეგიძლია და სწორედ გვიყვარს ისეთები როგორებიც ვარ. თორემ აქ მარ სწორედ ასეთი უნდა უყვარდეთ ერთმანეთს და აქ კიდევ ვინმე ხას უსვამ, უბრალოდ აქ ლაპარაკი არ არის, როდესაც ფიზიკურად ეხება გვარი ცოლს, ამ პირიქით ისიც ხდება ხოლმე, რომ ცოლიცებს გვარ, რა თქმა უნდა ასე შეგვიძლია ისიათად მან არის. ეს ასეთი მაგალითი არ განიხილება, რა თქმა უნდა. ნებისმიერ სახე ფიზიკური შეხება, ძალადობა არის კატეგორიული მიუღებელი. ამ დროს თუ კი ისი ხარ ყობლებიდან გამოსული, რომ ფიზიკურად ეხები მეუღლეს, ან შენ უნდა იმკურნალო, ან და გაარკვიო რა არის მიზეზი. ახლა თუ ისეთი რამე ხდება, მაშინ რაღაცა უნდა გაარკვიო ოჯახში ბუნებრივი. და სწორედ აი ეს არის ბრძოლა კაცობრიობის წინააღმდეგ, ჩემო ქართველებო, და ჩვენც ამ ბრძოლის ცენტრში ვიმყოფებით საქართველო. ჩვენ ვართ ძველი ცხოვრება, ჩვენი ისტორია, ჩვენი არის ბრძოლა არსებობისთვის, მიწიერი გაგებით რო ვთქვათ, და ბრძოლა ცხონებისთვის, საეკლესიო გაგებით რო ვთქვათ. და როდესაც ჩვენ ამ მიწაზე ვიმყოფებით, ვიცოდეთ ასევე, რომ აქაურ ეკლესიას ჰქვია მებრძოლი ეკლესია, ჩვენ ვართ მებრძოლი ეკლესიის წევრები, ხოლო მოზემი ეკლესია უკვე ზეცას. მებრძოლი ეკლესია კიდე რას ნიშნავს? ჩვენ მიწევს ცოდვას და ბრძოლა. ცოლი და ქმარი ორივე, რა თქმა უნდა, არის რა სუსტი არსება, რაღაცა შეიძლება შეეშალო, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, და ჩვენი ცოლობა, ჩვენი სიყვარული ვინდება, რათა ჩვენ შეგვიძლია მივიწევები ერთმანეთსა. ხოლო ის ფაქტი, რომ ციხეები ივსება ეგრეთ წოდებული ოჯახური ძალადობის ნიადაგზე, უმრავლესობა უკვე ამის გამოსის ციხეში, ეს არის მიზანმიმართული ბრძოლა ოჯახის ინსტიტუტის წინააღმდეგ. სხვათა შორის, თუ ჩვენ გავიხსენებთ ბიბლიას, დავაკვირდებით, პირველი ერთობა, ადამიანთა ერთობა, რომელიც აკურთხა და დალოცა უფალმა, ეს არის ოჯახი. მერე მოდის თემინო, მერე მოდის სახელმწიფო და ასე შემდგომ. პირველი არის ოჯახი, დალოცა უფალმა და ეშმაკი, მისი ბოროტია, თუ კი მისი მზარდება სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ვის უნდა, რას უნდა ებრძოლოს ეშმაკი? უნდა ებრძოლოს პირველ ადამიანთა დალოცვის, ერთობას, ოჯახს.
ოჯახის ინსტიტუტი, აი სალევარო ქალის ფენომენი ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახში. კაცის ფენომენი რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვიტყოდ რომ ქალის ფენომენი, ქალი უფრო მნიშვნელოვანია. პირველი თუკი ქალს შთააგონებ, რომ ბოროტისული რა თქმა უნდა შთააგონებ, რომ რასაკირო ოჯახი მონობაა ქალისთვის, თქვათ შეიძლება ქრის გარეშე და შეიძლება რაზე შევგო, ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა მიდის გარყვნის გზაზე, დაღობის გზაზე და არა მარტო ქვეყანა, მთლიანად დაიწყა კაცობრიობა მთლიანად. ამ შემთხვევაში ჩვენ ამ ქვეყანაზე ლაპარაკობთ, ჩვენ საქართველოზე და იღუპება საქართველო უკვე. ქალის როდესაც ასწავლიან ოჯახის გარე, შეიძლება შვილი გააჩინო და ქმარი არ არის აუცილებელი და კაცი შონა შეიძლება და ამით უმეტეს მიმდინარეობს ახლა პროპაგანდა, რომ ეძებო, უნდა ვეძებოთო ქალებო პარტნიორიო და მე რომელიც გოგოწონა მე მასაც გავჩერდებითო. ეძებო რა ბაზარში ხარ და ნწვილო, ბაზარში ხარ პავიდორზე ეძებო რა, აუბედურება არის, მაგრამ ეს არის მიზანმიმართული გარყვნა, გათახსირება ჩვენი ერისა, რომელშიც სამწუხაროდ როგორც მინიმუმ ხელისუფლება დუმს და როგორც მაქსიმუმ კალონდებობით ეხმარება ამ მამას. ხა ეს თქვენ საინტერესო თემა შეეხეთ ძალიან, აი საუკეთესო პარტნიორის ზებნა როგორც ეძახიან დღეს, ხო რაღაც უნდა მიაკვლიო შენსაც, კიდე კაი ვარიანტი თუ ზოგი ამბობს რომ არც უნდა გაჩერდეთ ზებნაში, მაგრამ რომლებიც აი ესეთი იდეოლოგიაც არის რომ რაც მეტ ადამიანს გამოსდის ეხლა თუნდაც ერთი წვილი და მეორე, მე თითქოს ამბობენ რომ უფრო მყარი ოჯახი იქნება და ეს ამ თემაზე აი ამ სიცრუეზე საინტერესოა თქვენი მოსაზრება და ეკლესიის მოსაზრება როგორია? ახლა როგორ გითხათ, აი ეკლესიის მოსაზრება სასახა. ადამიანი შეიძლება თავის ცნობიერებს გავს, ეკლესიის ცნობიერებს არ ეთანხმებოდეს, მაგრამ შედალოცულა ამ ადამიანს ვეკითხები, თუ შენ მამაკაცი თუ ხარ, მაგალითად მამაკაცი თუ არი, თუ შენ სასიამოვნოა შენთვის ისეთი ქალის ცოლად მოყვანა, რომელიც 1000 მამაკაცი არის გადაულილი, 1000 მამაკაცი გადაულილია მასე. აი როგორც კაც ვეკითხები, აი არ ვიცი. აი გაუგებარია, რატო და კაც ვეკითხები? შენი სასიამოვნოა, ვთქვათ, ასეთი მაძნებარი მამაკაცი შენ ხელში, როდესაც აღმოჩნდა დაღუპული, შენზე უკეთესი არ არსება ადამიანი სამსოფელში? უშენზე უკეთესი და ინახო მასთან წავიდეს მოთანახმა ხარ? ეს ხო აღარ არის ოჯახი. ოჯახი უკვე ერთგულება არა, სინამდვილეში, სინამდვილეში შემოვიფასებო. როდესაც ოჯახი იგრევა, უბედურდება ორივე. ეს არის ორივე მხარის უბედურება. ტრაგედია, სულიერ ტრავმა. რაც არ უნდა იზახოს ადამიანმა, რომ აიმე დიდი სიყვარული ესტუმრა და რაღაცა თავის მოტყუება სინამდვილეში. როდესაც ერთგულება არა, როცა იცი, რომ აი რატო არის ნაწარმოებები, რაღაც ისეთი ნაწარმოებები ძალიან კარგად წასაკითხი და კინო ისე კარგად საყურებელი, სადაც გოგო და ბიჭი არის ერთმანეთს ერთგული, შოლაკმა ერთმანეთს ერთგული და რატო არის სასიამოვნო საყურებელი და რატო იწვევს ეს დადებით ემოციას შენში დალოცვილო? იმიტომ რომ სინამდვილეში ადამიანი გაჩენილია ერთგულებისთვის, ადამიანის მოთხოვნილებაა რომ მას მისი ერთგული იყოს მისი მეუღლე. ხალდაკაცი არა მნიშვნელობა. და როდესაც შენ იცი, ა იცი ეს, რომ მე თვითონ რა თემაზე ვსაუბრობ, მაძლევარი ქალი ხავს, რომელიც ეწებდა და გიპოვა, ერთი შეატო აღიჩია, ეს ხო ყვილია. საღარასა შენში ნახა, აქ არაფერ კავშირზე არ არის სექსუალური ურთიერთობა. ადამიანები ერთმანეთს ირჩევენ მეუღლებად, როდესაც მათი სული სულს იცნობს. ეს არის ყველაზე კარგი ეგრეთ წოდებული ცოქმურობა, სული სულს როცა იცნობს, როცა სული სულთან არის ბედნიერი. და ხორციელი ურთიერთობა საჭიროა, რა თქმა უნდა, თორმეტი ბუნებრივი გაუჩნდებელი ფაქტორია, მაგრამ თავი სულიერი კავშირი არის. და ესეთი რამე მე არ მეგულება, არცეთი ქალი და არცეთი კაცი, რომელიც გურცმელად ამოვდეთ, გურცმელად ხარს უსვამ, რომ ის ყმაყოფილი არის, თუკი მისი მეუღლე მაძლევარი იყო და მე აი რაღაც რიგი მასში არჩია. სინამდვილეში რელიგიურ პროცესებში, მე ახლა შევეცადე რელიგიურად არ მეპასუხა, უფრო აი რაღაც ადამიანური ზნობიდან გამომდინარე მეპასუხა.
რელიგიურად ეს არის გარყვნილება. აი გარყვნილება არის ეს და მძიმე წოდვა. და როდესაც ამ მძიმე წოდვის დაკანონება ხდება და ნორმა ცელა ხდება, ეს იმას ნიშნავს, ეს არის ნიშანი იმისა, რომ საზოგადოება იწყებს ისეთ გადაგვარებას და საზოგადოება მიდის დასრულებისკენ. ეს არის ორგილონი 4 ასეთი სახის აი გადაგვარების პროცესი და ასეთი რამე აი დასასრულის ხერხი უკვე საზოგადოება. ამიტომ ვიშენსაც მნიშვნელოვანია საქართველოს არსებობა, ვიშენსაც მნიშვნელოვანია რომ კაცობრიობის მოყვარი გაგრძელდეს, ვიშენსაც მნიშვნელოვანია რომ სულის უკვდავება მნიშვნელოვანია და მეცარცა წავდები გამართლდეს. ერთ-ერთი არგუმენტი რაც ახლა ჩამოთვალე, ხო? თუ მნიშვნელოვანია შენთვის, უნდა იყო ერთგული თემი მეუღლის. და დანარჩენი იგი თუ არის განყვნილება და ყოველადი მიუღებელი უფრისინაშე და საერთოდ კაცისინაშე და ადამიანის წინაშე. მამა სპირიდონ, რაცაც თქვენ ბრძანებთ, ხო აი ნამდვილად იგივე დასალოსაც რო შევხედოთ, ჯერ აი ეს თავისუფალი სქესობრივი ცხოვრება ეგრეთ წოდებული თავისუფალი შემოვიდა girlfriend boyfriend და მერე მივიდა ამ LGBT-მდე, ხო, რომელიც აი ჩვენს თითქოს უნდათ რო ეს გზა გაგვატარონ. თუმცა ეხლა არის სასიამოვნო მოულოდნელი თუ შეება ზოგი ელოდა, მაგრამ უკვე ოცნებისგან, მაგრამ ასეთი ინიციატივა LGBT პროპაგანდის აკრძალვასთან დაკავშირებით. ამ ინიციატივას თქვენ როგორ უყურებთ და რამდენად გაქვთ მოლოდინი რომ მართლა ამ მიმართულებით დაიწყეს ფიქრი და არ არის მორიგი თქვათ რაღაც თამაში. თქვენ როგორ უყურებთ ან როგორი მოლოდინი გაქვთ? მე ინიციატივა ვერ გავიგოთი კაცო. LGBT პროპაგანდის აკრძალვასთან დაკავშირებით ოცნების ინიციატივა. გასაგები ხელისუფლებები. იმატონო ოკეი, როგორ არის, იცი? ერთ ქართული ადას არსებობს შეშინებულობა, ზარაღლმავი ერთი კვირა ძიქს უყებავ. ხო და შეიძლება ისევა შეშინებულები ამ თარობისგან, რომ 12 წელიწადი ეს ხელისუფლება ქართული ოცნება აღგენებდა ლგბტ საქართველოს. და უცებ 12 წელს ამოუარათ და გაკაცდნენ. ამდენი ხანი, მოდი ცოტა ჟარგონებით ვიცი, ამდენი ხანი პიდარასტობდნენ და უცებ დღეს გაკაცდნენ. ცოტა ძნელი გასაგებია ჩემთვის. ამდენი ხანი ლგბტ საქართველოს აშენებდი და ქათმობდი და გარკვეულ უცებ კაცობა მოგიდა. კი ბატონო, შესაძლებელია გინდა მოსწორება და ჯანმრთელ რეცეპტზე გადასვლა. კი ბატონო, როგორ სასულიერო გეუბნები რომ შანსი და გააკა შეძლო გა. კი ბატონო, როდესაც კანონი დაიწერება, როდესაც კანონი დაიწერება და წავიკითხავთ, გავიგებთ მაშინაც მე პირადად. აი მთელი პასუხისმგებლობით ვამბობ. ხელისუფლებას იმდენად არ მენდობი, რომ აქ არ ჩადებული რაღაც ნახრები. მაგალითად, შესაძლებელია ჩვენ მივიღოთ კანონი არა ლგბტ აქტალის შესახებ, არამედ ლგბტ გეი აღლუმის გარანტირებულად ჩატარების შესახებ კანონი მივიღოთ. ეს ერთი შეიძლება არ არსებობს, მაგრამ საფხერზე ვლაპარაკობ და მეორე საფხერი. ხელისუფლება ზუსტად იცის, რომ თუ ამ კანონის მიღებას დაიწყებს, ჩვენი ფრაკი გამოვა ქუჩაში, ხარდასაჭერად. ამ დროს მოხდება გარკვეული შეჯახება და დაყვება ჩვენი ხელისუფლება და ჩვენ დაგვიჭერს, ჩვენ მიჭერს დაიწყებს. მე მინდოდაო, გამეკეთებიაო, ცივილიზებულადო და თქვენ კიდე ხელს მისცდით ქუჩაში ჩხუბი და ძალადობა დაიწყეთო და ამით იმ დავალებას, რომელიც დავალებითაც ბიზინა ვინაშვილი მობრუნდა პოლიტიკაში, რომ განეიტრალოს კონსერვატული მოძრაობა, მესამე პოლიტიკური ცენტრი განეიტრალოს, ამას განახორციელებს. მე ამის საფრთხეებზე ვლაპარაკობ. თუმცა კიდევ ვიმეორებ, ეს პირად ფეისბუქზე დათვალე, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, შესაძლებელია მართლა უნდა უკვე კონსერვატორობა გადააქცევა. კი ბატონო, აღრომა და ყვალეო გაცხადება მალეო. ქართულმა ასე განაცხადა თქვა და ნახოთ როგორი კანონი იქნება და რა შედეგს დადებს ქართული ოცნება. მაგრამ შიშობ რომ იგივე შედეგს დადებს, რა შედეგს დადოს კარგად. მარტივე შეეცოდებული აგენტების ხალოთა დაკავშირებით რა შედეგს დადო. შიშობ რომ იგივე შედეგი არ დადოს. მადლობა. დიდი მადლობა მამა სპირიდონ, დაგამშვიდობებით, მაყურებელს შევხსენებ, ჩვენი სტუმარი იყო დეკანოზი სპირიდონ.